ფოლკლორის ცენტრი საინტერესო ადამიანებთან შეხვედრების ციკლს განაგრძობს. ცენტრის საგამოფენო სივრცეში იაპონელ ქართველოლოგ ჰაიატე სოტომეს მოუსმინეს. ქართული ფილოლოგიის დოქტორი ჰაიატე სამეგრელოდან დაბრუნდა, მან ბოლო პერიოდში მეგრული ენის შესწავლა დაიწყო. შეხვედრაზე ისაუბრეს სამეგრელოს კუთხეზე ქართული ენის საკითხებზე და ჰაიატეს სამომავლო გეგმებზე. უკვე მეორე შეხვედრა იყო ძალიან საინტერესო ადამიანთან, ჰაიატე სოტომესთან, ის უკვე ცნობილია მთელ საქართველოში. მან იცი ძალიან კარგად ქართული კულტურა. სწორედ ამაზე იყო საუბარი, რომ აი როგორია მისი თვალით დანახული ჩვენი ტრადიციული კულტურა. დიდი ვიყავი სამეგრელოში და ძალიან გამიხარდა, იმიტომ რომ დაპირ იაპონიდან სწავლობდი, აქტიკა მინდოდა და ჩავედი სამეგრელოში. იაპონიაში მაგალითად არის ერთი ანსამბლი, რომელიც ქართულ სიმღერებს ასრულებს და აი ეს ინფორმაცია, საინტერესო ინფორმაცია გავაზიარე.